მე ვარ ნუცა მახაჭაძე, კარტინგში საქართველოს ნაკრების წევრი. სპორტის ამსახეობით დავინტერესდი ერთი წლის წინ 2022 წელს. ეს სიმართლე გითხრათ, არც ჩემი და არც მშობლების სურვილი არ ყოფილოდა, სულ შემთხვევით მოვხვდი აქ. მომიყონა ჩემი მამა საკატაოდ უბრალოდ. Და ნუ აღმოჩნდა, რომ ეძებდნენ გოგოს, რომელიც ტრასის მანძილის დაფარვას შეძლებდა გარკვეულ დროში. Да, ну мне შეუძელი და ესე დაიწყო ჩემი კარიერა სპორტის ამ სახეობაში. როდესაც ვარჯიში დავიწყე, რა თქმა უნდა, ჩემს ირგვლივ მყოფ ხალხს ეს გაუკვირდა, რადგან მე გოგო რას ვაკეთებდი ამ სპორტში, რატო საქმიანობდი კარტინგში, რადგან ეს стереოტიპი კიდე არსებობს, რომ ქალი საჭესთან არ უნდა იჯდეს და ძალიან მინდა რომ დავარღვიო ეს стереოტიპი. ჩემს ამ სპორტში განვითარებაში დიდი წვლილი უძღვის ბატონ ალექსანდრე ბაღათურიას, რომელმაც სამყარო დონიდან პროფესიონალურ დონემდე მომიყვანა და ჩვენ ვაგრძელებთ ჩემი ამ სპორტში განვითარებას. Ну, თუმცა მოვიდა უკვე 2 წელია, რაც შესრულდება, რაც ჩვენთან მოვიდა შარშანდელი წლის დასაწყისში და უკვე ოქტომბერში იყო საქართველოს ნაკრებში. ამიტომ მეუთხლი, რომ ძალიან პერსპექტიული სპორტსმენია. მის პერსპექტივაზე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მომავალი წელი, როცა დაიწყებს ასპარეზობა საქართველოს ჩემპიონატში და ასევე საქართველოს ნაკრების გუნდის წევრად, რო წარზგება ფია საერთაშორისო ავტოსპორტის თამაშებზე. პირველი გამორჩევა, რა თქმა უნდა, ლამაზი გოგონაა და იშვიათია და სტერეოტიპებს არ ღვევს ჩვენ ქვეყანაში განსაკუთრებით და კარგი ბრძოლიც არის და კარგი პილოტი. მომავალი წელი გაჩვენებს მის შემდგომ პერსპექტივას. სულ რაღაც 6 თვე ვარჯიშობდი, როდესაც ეროვნულ ნაკრებში გამომიძახეს და გავხდი ფედერაციის წევრი. ძალიან გამიხარდა და ძალიან ბედნიერი ვიყავი და ამავდროულად გაკვირვებულიც და ამისათვის მადლობა მინდა გადაუხადო საქართველოს საავტომობილო ფედერაციას. პირველად საქართველოს ნაკრების სახელით ვიასპარეზე მსოფლიო თამაშებზე მარსელში ფიას თამაშები 2022 წლის. სადაც მოვიპოვე მე-5 ადგილი და მონაწილეობას ვიღებდი სლალომის დისციპლინაში. მიღწეული შედეგიც საკმაოდ კმაყოფილი ვარ, რადგან ჩემთვის იმ ეტაპისთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ მიიღო გამოცდილება და მივიღე კიდევაც. ნახე, რას ნიშნავს მსოფლიო თამაშები და როგორია სხვადასხვა სარბოლო დისციპლინებში. განსხვავებები, რა თქმა უნდა, დავინახე საერთაშორისო ტურნირიდან და აქაური ტურნირებიდან. იქ კონკურენციაც მეტი იყო და ასევე მონაწილეც მეტი იყო, ასევე ინფრასტრუქტურა იყო სულ სხვა. ტრეკი უფრო დიდი და ყველა დისციპლინას ჰქონდა თავისი ტრეკი გამოყოფილი, რაც რა თქმა უნდა ეხმარება ყველა იქ მომზადებულ მრბოლელს, რომ მიაღწიოს თავის დასახულ მიზანს. მარსელიდან ჩამოსვლის შემდეგ მონაწილეობა მივიღე ბათუმში ჩემპიონატზე, სადაც დავამარცხე გაცილებით უფროსი ასაკის მამაკაცები. ის რომ მხოლოდ მე ვარ ტურნირზე გოგო უფრო მეტ მოტივაციას მძლევს და უფრო საინტერესოს ხდის შეჯიბრებას. Да, უფრო მონდომებული ვარ. კარტინგზე შეჯიბრებაზე გასვლის წინ ძალიან მნიშვნელოვანია ემოციების მართვა, რაც ძალიან რთულია ყველა მრბოლელისთვის. ყველა შეჯიბრებას მაინც თავისი ემოცია მოყვება. ვცდილობ რომ სხვა რაღაცაზე გადავიტანო ყურადღება, დავაკვირდე როგორ დადიან სხვა მრბოლელები, ავითვისო მათი მანერები, რაც შეიძლება ტრასაზე ყოფნისას და შეჯიბრის დროს უკვე გამომადგეს. გარდა ამისა, ყველა მრბოლელისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ფიზიკური მომზადება. რადგან ამ სპორტს ჭირდება დიდი ძალა და გამძლეობა. ვემზადები კვირაში 3 ჯერ ფიზიკურად და მართლა ძალიან შრომობ იმისთვის, რომ მივაღწიო ჩემს ჩაფიქრებულ მიზანს. ოქტომბრის თვეში ჩატარდა საქართველოს ჩემპიონატზე ასპარეზობის შესარჩევი ტესტები, სადაც ვიასპარეზე ვაჩვენე ჩემთვის სასურველი დრო, რა თქმა უნდა, მეცაც მოველოდი, მაგრამ მაინც მაყოფილი ვარ ჩემი შედეგით. აპრილის თვიდან იწყება საქართველოს ჩემპიონატები, სადაც დამრთეს უფლება, რომ მივიღო მონაწილეობა და ვიასპარეზო.
ამ დროისთვის შემზადები ესპანეთში გასამართი ფიას თამაშებისთვის, რომელიც გამართება 2024 წლის ოქტომბერში და დიდი შემართებით ველოდები ამ ყველაფერს. აქტიურად ვარჯიშობ და ვცდილობ ყველა ვარჯიშის შემდეგ დააკვირდო ჩემს ხარვეზებს და გავაუმჯობესო ჩემი სიარული. ჩემთვის კარტინგი არის, შემიძლია ვთქვა ყველაფერი, რადგან თითქმის სულ, როდესაც თავისუფალი დრო მაქვს, მოვდივარ კარტინგზე და ვარჯიშობ. ეს სპორტი ყველა სხვა სპორტისგან განსხვავდება, სულ სხვა შეგრძნებებს და ადრენალინს იწვევს. ყავს ასევე ჩემი კუმირი, ლევის ჰამილტონი, რომლის მანერებიც, სიარულიც ჩემთვის მისაბაძია და რა თქმა უნდა, მოტივაციას მოძლებს იმისთვის, რომ უკეთესად ვივარჯიშო და უკეთესი მრბოლელი გავხდე. ჩემი უახლოესი მიზანი არის ესპანეთში ასპარეზობისას მივახციო დიდ წარმატებას და მოვიპოვო ოქროს მედალი და ასევე მაქვს ოცნებათ ის, რომ წავიდე იტალიის ერთ-ერთ აკადემიაში, სადაც მრბოლელებს წვრთნიან იმისთვის, რომ იასპარეზონ ფორმულა 1-ში. ჩემს გულშემატკივრებს და საქართველოს პირდები, რომ მაქსიმალურად ვიშოვებ იმისთვის, რომ მივახციო დიდ წარმატებას და ვასახელო საქართველოს.